ამ წუთებში მაცნობეს, რომ საკუთარი მაუწყებლობის დაფარვის ზონის გაზდის მიზნით მეცხრე არხი თავად დაიწყებს სატელიტური ანტენების დამონტაჟებას. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი ამ წუთებში საქართველოში არ იმყოფება. კახა ბექაურს ჩვენ ტელეფონით ვრთავთ პირდაპირ ეთერში. კახა, საღამო მშვიდობისა. კახა, პირველი რას უკავშირებთ თეფშების დაყენების პროცესის ხელის შესვლას და დაყადაღებას? ეს ნათია უკავშირდება იმას, რომ ფაქტობრივად ეს არის საკუთარი მოქალაქეებისთვის შავი ნაწრის თვალის ახოვის მცდელობა, რომ ის სიმართლე, რასაც აშუქებს და ის ახალი ამბები და ის მაუწყებლობა, რასაც ახორციელებს მეცხრე არხი, ვერ მივიდეს საქართველოს მოქალაქეებამდე. მაგრამ ეს განუხორციელებელია, დღეს ეს ვერ განხორციელდება საქართველოში. მეცხრე არხი თავად დაიწყებს საკუთარი სატელიტური თეფშების დამონტაჟებას და ამით ის თავად განახორციელებს საკუთარი მაუწყებლობის დაფარვის ზონის გაფართოებას. კახა, მეცხრე არხი თქვენ თქვით, რომ თავად დაიწყებს ანტენების დამონტაჟებას. ამჯერად რა შეიძლება მოყვეს ამას? რითი შეიძლება დაბლოკოს ეს პროცესი ხელისუფლება? ეს პროცესი ამას უკუქცევა ამ პროცესის შეუძლებელია, ნათია. თეფშების დაყადაღება, რომელიც დღეს, რაც დღეს განახორციელა საქართველოს ხელისუფლებამ, ამ პროცესის შეჩერებამ ხალხმა სიმართლე გაიგოს, მეცხრე არხმა მაუწყებლობა გააფართოვოს, ეს პროცესი შეუჩერებელია. გამორიცხული ამას ვერ აღუდგება წინ ვერენაირი ძალა, იმიტომ რომ არ არსებობს კანონიერი საფუძველი იმისა, რომ ეს პირდაპირ არის დაკავშირებული მეცხრე არხის მაუწყებლობასთან. დღეს რაც მოხდა, იმდენად რამდენადაც გლობალ ტივი იყო ერთადერთი საკაბელო ოპერატორი, როგორც იცის საზოგადოებამ, რომელიც ახორციელებდა მეცხრე არხის მაუწყებლობას, იმიტომ რომ არც ერთმა სხვა ოპერატორმა მეცხრე არხი თავის პაკეტში არ ჩართო. ანუ ეს პირდაპირ უკავშირდებოდა დღევანდელი აქცია, თეფშების ფაქტობრივად დაპატიმრება, რომ მეცხრე არხის გავრცელება შეეზღუდათ. მაგრამ ამას თავის ხელში აიღეს მეცხრე არხი, ანუ მეცხრე არხი თავად გააფართოებს ამ დაფარვის ზონას, თვითონ დაიწყებს სატელიტური თეფშების დამონტაჟებას, რომელსაც წინ ვერაფერი ვერ აღუდგება. თუმცა ხელისუფლებამ, კახა, მოახერხა პროცესის გაჭიანურება. რამდენად გაიწელება ეს დროში? ეს არ გაიწელება, ნათია, დროში. ეს სულ რამდენიმე კვირის განმავლობაში მოხდება, ანუ დაიწყება ეს ძალიან მალე და ფაქტობრივად ძირითადი, ანუ დღეს ფაქტობრივად დაახლოებით 20-25% საქართველოს მოსახლეობის, რეგიონალურ მოსახლეობას გულისხმობ, მოცულია სატელიტური თეფშებით და ეს რიცხვი გაორმაგდება და გასამაგდება სულ რამდენიმე კვირაში. დიდი მადლობა. კახა ბექაური, მეცხრე არხის გენერალური დირექტორი იყო სატელეფონო ხაზზე.